თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია დღეს შიდა ქართლში კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების პრობლემებს გაიცნო. ალასანია შეხვდა მეჯვრისხევის, ირბალის, ბერშუეთის, სობისის, ზეზღუდლეთის, კარალეთის და ქინწნისის მოსახლეობას. ამ სოფლებში მცხოვრებლებს სერიოზული პრობლემები აქვთ შეშით მომარაგებასა და სასმელი წყლის უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. მიტოვებულია ეს ხალხი ხელისუფლების მხრიდან. მით უმეტეს ისეთ ზონაში, როგორც ცხოვრობენ, ეს არის გმირობის ტოლფასი, როდესაც ეს ადამიანები აქ რჩებიან და საქართველოს სახელმწიფოებრიობას ამყარებენ და არა აქვთ არც წყალი, არც შეშა, არც ფქვილი. ზამთრის ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დგას და ჩემი მოვალეობაა სწორედ ძალიან დეტალურად გავიგო ამ ადამიანების პრობლემები და შემდეგ მოსვენება არ მივცე სააკაშვილს და მის ხელისუფლებას, რომ ეს ვალდებულებები შეასრულოს. შემოსავალი არაფერი, აბსოლუტურად. რომ უნდა მიმეღო აი 205 ვაშლი, ერთი ცალიც აღარ მიმეღო, ეს საჭმელად ქონდეს ბავშვებს რო ვაჭა. არაფერი, აბსოლუტურად გარდ გაფიქრდა ურჩხავებით და წამლები ჩვენ არ გვაძლევენ არაფერს. აი ახლა ზამთარი მოდის. აი რა უნდა ვქნათ, რა როგორ უნდა ვიარსებოთ? შეშის შარშან კიდე მოგვიტანეს, აი რა უშავრა. 1-2 კილომეტრი მოგვიტანეს. წელს აი რა გვეშველება არ ვიცი.